მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, შემთხვევაში არის Melfly Hopi. და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისევ საიტზე და დავაწყობით confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით მეგობრებო, დაგემრილით Roblox Jelly-ს ახალი ვიდეოთი და სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ თამაშზე, ვალაიქებთ ვიდეოს, ვიწერთ არხს და ვაქტივირებთ ძალისხელებს. როგორც ხედავთ Roblox-ში ავაწყე ახალი სკინი, ძალიან ბევრი ადამიანი ეთხოვდა და პლუს ბევრი ადამიანი ეთხოვდა რომ რატიო ერთხელაც იყავიო კრიმინალიო და მოკლედ გავიდეთ ქალაქის ქუჩებში, თან გადავწყვიტე რომ ყოფილიყავი ამ ტასაც მტროი ვერ მიცნოს ხალხმა, უფრო პოლიციელებმა. ვერ მიცნობენ და მოკლედ ნუ არც მიჩივლებენ რა, ხან პოლიციელი ვართ და რაღაცა და საჩივარს არ შეიტანენ, რომ აი პოლიციელიო კრიმინალებში გადავიდაო და ხო ხვდებით, იმედა გაგებით მოეკიდებით. დიდი იმედი მაქვს რომ მიხვდებით კიდეც. ნუ ხო კიდე ერთი რა, აქ მინდა მე ბარათი და პოლიციელები არ არიან და ნერვებს მიშლიანი მენა. ისე ხა დაბლა უნდა ჩოსულიყავი. აი აქ ტუნელში. ნა თქვი ტუნელიდან გავიქცევით ხო, მაგრამ ვიღაცა მაფეთკა ეს და აქედან გავიდა და პარემ ჩვენც აქედან გავიდეთ სულ ტუნელიდან რო ჩავდივართ ხოლმე და აბა გავგაზოთ. ოპა ოპა, უმარტივესი გასასვლელი, უმარტივესი. აბა ეს გავწიოთ ბოლოსკენ და ჩვენ გვინდა როად სტელ. ანუ უკვე დავახცე აქ ორობას თავიდა, ძალიან გთხოვთ. ზოგა ალბათ გაინტერესებთ ხო როგორ ტანსაცმელებით ვარ. აი მოკლედ, ეს არის ძალიან განსხვავებული, ალბათ ხვდებით. გადაწყვიტე რომ ყოფილიყო ჩემ პერსონაჟი კუბიკი. თქვენ ხედავთ ახლა ჩვენს ტანსაცმელს და კომენტარებში დაწერთ როგორ მოგწონთ. მე პირადად ძალიან მაგრად მომწონს, ორიგინალური არის და ზოგადად, აი დაკვირდით, ხელები არის გამჭირვალე, ანუ ეს როგორ გავაკეთეთ ეს კენე? ხელები გავაკეთეთ გამჭირვალე და აუ არ ვიცი ეგეთ ტანსაცმელებს რა სახეა, მაგრამ აი მხოლოდ წინ და უკან მხარეს არის გამოსახულება და აი ეს შეიძლება ითქვას რომ ტატუს თემაში გავაკეთეთ, აი ეს ხაზი ზოლი. ვფიქრობ რომ ძალიან მაგარია. ცოტა განსხვავებული, თავზე მაიმუნი, იმიტომ რომ უჩაყვავს ჩვენ სახლში და უჩა მაიმუნის საპატივსაცემოდ. რატომაც არა. და დააფიქსირეთ თქვენ აზრი, რას ვფიქრობთ ამ ყოლებთან დაკავშირებით. მოგეწონათ თუ არა ჩემი სკენი და პლუს თუ თქვენ მოითხოვთ და მოგესურვებათ, მე მომავალში პანდასთან ერთად ავაწყობ ახალ-ახალ სკინებს და თქვათ გეტყვით 100 რობუქსის ბიუჯეტში რა სკინის აწყობა შეიძლება. ნუ ეს დაწერთ კომენტარებში რას ვფიქრობთ მაგ ტიპის ვიდეოებთან დაკავშირებით. ხო, ნუ მე არნაირ პრობლემა არ მაქვს პრინციპში, შემიძლია ჩაულებრად გადავიღო და აი ხა ეს გადმომაგდებს მანქანიდან ძმა. რეებს შვება ის. მე მინდა იარაღი ამ ეტაპზე ამ კრიმინალებში ბოლოს ოდეს უყავი არ მახსოვს. თან დააკვირდით როად სტერე უხდება ჩემს სკენს. სკენს ხო ნუ ახალაწყობილი იმას რა ძმანს. აუ ჩატში რეებს წერენ მე ამის თანახვა, მოდი არ მინდა მე დავხუროთ ჩატი, თუ ჩათი. გამოვიდეთ აქეთ ხა. იარაღი აბოთ აუცილებლად. ნახე, პოლიცია, გამარჯობა. ეხლა ეს გამომეკიდება. მაგრამ ეს შეიძლება. ვა, პოლიციელი. არ გამომეკიდა ძმა. ანუ პოლიცია რასაკეთებ? ეხლა მე რო პოლიციელი ვიყო. მე რო პოლიციელი ვიყო, აქ ვინმეს გავახარებდი? ვის გავახარებდი ხო რა დაუჩენ? აი ესენ უკვე დაბატიმინებული მეყოლებოდა, მაგრამ კაი, არ გავაგებინოთ რომ სულით პოლიციელი ვართ. სულით და გულით ავიღოთ აქ დონატი და გადავიდეთ მუზეუმისაკენ. მუზეუმისაკენ. მაგრამ მუზეუმამდე მე ვიფიქრე რომ მოდი ჩე აი ამ პოლიციელს ხوار. ბაუშუ ჩემიას ხელი ბიჭო. ა. ბარათი.
Parati, sadali, ar vici. Cargade, ave. Sau, edit, e faci un. Gada, ui, naturat, muzeum, mi sacan. Muzeum, e auzile, gata. Ui, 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 ui. Ai nahe, ca e magraba, ca o sa, ca mine. Deci, cu sasul, te-a xat, ca samut se uli, da, mancana, e ce heba sau uite. Plus, uteps mi xaunian, da, e winner, winner xaunis, biciu, e de verga, oricum, da, mi se comentarii, fierte. Când cu ara xaunii, ce am trăit? Ara, tabi uri axaunis, mi da unii și nu da, uelas, uher mesi mi-a drobat ca ho, rau eha, hut milion, hut milion am de albat au aleha, rugau cu snai să ne sati taud, tumca uelas, uher mesi mi-a drobat, ai am utebis tuis, ce am tuis alian beus nici n-au stan, ai uam rau smi xaunian, cana vid hot, roai camu axaunii taravat, ara, tauis nebita, ძალიან დიდი მადლობა ხალხო რომ ეს კურჩი მიდგახარ და აფასებთ იმას რასაც ვაკეთებს ვაკეთებთ ცოტა დაღალი ვარ ძლივს ვლაპარაკობ ახლა ვინც ჩემს ინსტაგრამს ადევნებს თვალს მიხვდება სპორტ დარბაზში ვიყავი დღეს და სასტიკად დავიღალე ანუ ახლა ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ დღეს ვიდეო არ გადავიღოთ აუცილებლად უნდა გადავიღოთ ყველა ვარიანტში ჩვენ თითქმის ყოველ დღე ვიღებთ ვიდეოებს და არ ვარღვევთ ტრადიციას არავითარ შემთხვევაში. ამიტომ შეგიძლიათ დავამფლოვოთ ინსტაგრამზე სიახლეებისთვის. ოი მე. დავით. ოი მე რამდენი დამაკლდა ძმა. რამდენი დამაკლდა? აბა აუ გაზეთ აკეთ. ეხა აქ მანქანა გველოდება და გავაჭერთ კიდეც ეს აუ ან მიდარან როგორც წერი არის კანფეტ მე კანფეტ მ პრინციპში რა მუზეუმი რა ყოფილიყო მუზეუმიდან აქ წამოვიდოდი აი ნახე კიდე იმ რაღაცას გამოვედო რა არის ასფალტიდან არის რაღაცა მოწეული და ხო ახლა რომ მუზეუმი გახსნილ ყოფილიყო რეალურად მუზეუმში წავიდოდი მე აიქეთ გამოვიდოდი აი ამ ქარხანაში თუ რა ყავდა პაუერპლენტი ქარხანა თქო რა რა სიტყვები არის დიდი ხანი არ გაგიძარცვავს კეთყობა. აი ჩვენ ახლა ვაჭრათ. მეთქი ხა გადავახტებოდი აქედან და შევიდოდი პირდაპირ რეისით, მაგრამ არა უშავს. დაველოთ ახლა კარის გაღებას. 4600 პლუს 20% მემატება და ეგეც ჩვენ 5460 იდეალური. ბაუნტი უკვე არის 1000? რა სიძახი? გადავინაცვლოთ, გადავინაცვლოთ. აი აქეთ და მხარეს მუზეუმი არ გახსნილა დაბიჯერო მუზეუმისკენაც გადავიდეთ და ნახოთ რა სიტუაცია აბა გავხსნათ ახლა მანამდე ყუთები მაინც იქ არ უნდა არის ახლა კომენტარში უნდა დავწერო მე მუზეუმში მოდით თქო კარგი ჩატში იმედია მოვლენ ძალიან მაგარ მესალება ლოდინი ზოგადად VIP სერვერზე თამაში მაგიტო ასწორებს რომ როიტყვი ეგრევე მოდიან მაგრამ ძაღლი ახსენებოდა გაიჭიტა იმენა კამანდა მოგბრძანეთ მოგბრძანეთ ახლა აქ იმედია პოლიცია არ ჩააკემპერებს აუ პოლიციელია ქვემოთ მალე რა იმას არ უნდა რო ვესროლო აუ ტიპები იმენა იმებით არიან ჯეტპაკებით რა თმიდა ჯეტპაკი წარმატებულ კრიმინალს დააჭირე ხა დადე დინამიტი რა დაგემართ აჰა მელოდება თავისიანს რა მალექენი თუ მომადგა პოლიცია რაღაც მინდა უცბად უცბად წავედით გარგადეყავით აუ ძარცვა უცებ დავაი აქეთკენ მოვედით ესეც ავიღოთ აუ აქ ბოლოს როდის ვიყავი აი აი რა ვიღაცა შეეხო და მაგის გამო აუ ნახე პოლიციელია ბიჭო ვიღაცა შეეხო და ზეო ზარი ჩაირთო ზე გააგებინეს პოლიციას. აი. მე ხა გავხსნე. ო, იგეთან ყარა გავხსნეს უკვე მალადეც ძმა. ჩვენ მანქანა რომ ხარს დავაგდეთ, გონი იგითკენ, ხო? არა, აქ, აქეთკენ მარცხნივ. ჩამოწე რა. პოლიციელი არის აქ, არ ვიცი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მანქანა აქ ამაქ და გავიქცევი რა. პირდაპირ დავაგაზოთ, პირდაპირ. აღარც დაუფიქრდეთ. ვულკანის ბაზისკენ წავედით. და ცოტა დიდი ვიდეო იქნება, იმიტომ რომ კრიმინალზე ეხა პატარა ვიდეოები არ გჩვევია ჩვენ. თუ კრიმინალობა, აბა რა მიყოს კრიმინალობა, ხო? და წავეფაით პოლიციელებს.
Nu, ara, jetpack-ის garaშე ვეთამაშები თქვენ ხო ხედავთ რა. Ეხა შეგვიძლია ჩვენ წავსულიყავით პრინციპში, აი მუზეუმიდან, ანუ ამას არ ჩავიტანდი და წავსულიყავი აუ რა ქვია დამავიწყდა. Მოკლედ აი იმდენად დაღლილი ვარ ხალხო რომ დამავიწყდა რა ქვია ეხა იმ გასაძარცვს. Აი, აქ ჯეველერი, ჯეველერი გამახსენდა. აუ, იმენა როიცოდეთ როგორ დაღლილიوار სასტიკად. დღეს სრული ძალისხმობით ვივარჯიშე და ეს რა არის, მა. დავა, ეს ის ამას შეხედე, ნუ შეხედე. ეი, რა მოკარი ეფექტია ჩანთაც, ეს არ ვიცოდე. საღო. Roblox-ზე, Roblox. აქეთგანა ჩამოხტა ეგრევე რა პოლიცია რა დამადგენს. რა არის, რა ხმებია. აი ჩატი ხა უკვე საღურ რატი თვალებში იყურები შენ გეტყობა ერთად ჩავტეხოთ ძმა რომ ჩამეთვალოს აი ეგრე ოჩა გისავლია ალბათ ეხა არ მიგაკლავ აუ პირველ სართულზე ჩასვლა არ გინდა თუ ფიქრობ რომ ვერ ჩახვალ და მოკვდები მოდი აბა აბუთ ო კრესეული ხარ ძმა არ დალაზე რა შეგხები ვარ ჩემი გაი ეხა ურტყამ თუ რას შვები ე გვერდნენ იმენ არაფიქსირებს ნერვებს მიშლის ეს თამაში აკეთნ დაუშვა ის რა გასტრონ არ შეიძლება ჯერ ხო არც მეხებოდა და დამაკლდა აუ ეხა აქ ცოტა ჩახტი მოკვდავაც. უო, უოს ხმა იყო. სად მოკვდავეთ? აკა? აუ, აკ ბოლოს როდის ვიყავი ჩემი. აკ რა მახსოვს ახლა საიდან გამახსენდასიო. მოიცა HP გავისო. არცად არ მიჩქარება რა. სიო HP გავისო. წავედით. ახლა უყურე. გამოვიდა აქეთკენ, ხო? გამოდიხარ ეგრევე აქეთკენ. მე გამოდიხარ აქეთკენ. მე არ უნდა დაიბნე, არ უნდა დაიბნე. უნდა გადახოთ მარცხნე. მე აქეთკენ. აი ეს ოჩა, ოჩა, ოტო. რა low HP ვარ, მაპატიეთ, მაპატიეთ. ი რა მაგრაშია ლამაზეს ამას შეხედით. უყურეთ რა ძალიან გალამაზებულია. ახლა აკ HP უნდა გავისო, თორე არ მინდა გავურისკო. განახოთ ახლა ეს როგორ უნდა მოკლა? წინ გადაუდგები და არ დავაცდი. მოდი. ეი, ეი, HP დამაკლდა, ბიჭო. აუ, ნახე რა. ბიჭო, HP დამაკლდა, მაგის გამო გამოვიწე უკან. ზოგადად მომინაცვლეთ ხალხო, ჩაოლებრივად. აქ რა ხდება, ძმა? ეს ხო არ ამოძრავი. არ არის მოძრავი. აბა ახლა პოლიცია არის? აპოლიცია შენ თუ აქ მიკაპერებ და საღოლძმა. ჩემი ასეთ ნერვები არ ექნება. მაგრამ ჩვენ მაინც მომძრაობა იყო, ლელა, კი არა და რატი. გადავინაცვლეთ ბაზისგან. კრიმინალის ბაზისგან, აი აქ. დაში აი ეს ამასაც არ ცოვე? ხარშო, მოდი ჩვენ წავიდეთ ხა. აი აქ. ჩავიტანოთ ცეფ და ბანკიც გავძარცოთ. აბა, წავედით 6000 ქეში. 3200-ზე ბაუნთი. საკმაოდ სტრაფად და მარტივად. გადმოდივართ აქეთკენ, აბა, ერთი უცებ. აუ, ვინ დამაპატიმროს, არ შეიძლება? აი, გენა ჩელენჯი გადავიღოთ, თამაშობთ იქამდე სანამ არ დამაპატიმრებენ და მთელი დღე მომიწევს ამის თამაში. პლუს ხა ბარათი მინდა და ბარათი არა მაგრამ მეზარება რა ფაიტი დამაპატიმრე რა პოლიცია მოდი ეხა როგორი რეაქცია იქნება მოდი აბა დამაპატიმრე ანუ ვესრულოთ მოდი აბა მოდი რა მოდი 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 მომკლე დამაპატიმრე იძულებული გავხადე რომ ესროლა დამანებდი მოდი არ მოკლა და დამაპატიმროს მოდი დამაპატიმრე მოდი აუ რას მისვრიტო ნუ ბოშე მაგას და არ ვიცი რა, ვერ ისწავლეს თამაში ბიჭო, აი უმარტივესი ოპერაცია, ვერ განახორციელა პოლიციელმა და მე გავუშვებდი სამუშაო და მაგალითად ზედმეტე კომენტარის გარაშე. კარგით, მეგობრებო, დაგემშვიდობებით, მე ფლაი უჩასთან ერთად აბა თქვენის წარმატებები და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა დროებით.